გამარჯობათ მეგობრებო, მე ვარ მამუნო და დღეს ვიღებ Minecraft-ს, მაგრამ ერთ ბლოკში. მეგობრებო, ანუ მომიწია რომ თავიდან დამედო ხმარ, რადგან დამავიწყდა Minecraft-ის ხმის ჩაწევა და ანუ ბევრმა გადაიღო Minecraft-ი ერთ ბლოკში, თუმცა ამერიკელმა და ერთმა ქართველმა, მე ვიცი ერთმა ქართველმა რომ გადაიღო დეშმი. ანუ მეგობრებო, თავიდან კი ხო წამეშალა და თავიდან მომიწია ამ ხმის დადება კიდევ ერთხელ, ანუ ხო, ერთი იმიტომ რომ Minecraft-ის ხმის ჩაწევა დამავიწყდა. ეგ საჭირო იყო პრინციპში. მეორე იმიტომ რომ წამეშალა შემთხვევით, რა სხვას დავაჭირე. ხო და მეგობრებო, ანუ ეს ისეთი world-ი არის, სადაც ბლოკს მოტეხავ, თუმცა მარტო ერთს, ან ბლოკს მოტეხავ და თავიდან ჩნდება, თუმცა მარტო ერთი ბლოკი არის ესეთი და დანარჩენები არა. ნუ ამ world-ის გაფართოვებაც შეგიძლიათ. ხო და რა ვიცი, ჩესტიც მოვტეხოთ. ხო და რა ვიცი. ცოტა ხანი ჩუმად ვიქნები, მოდი მეგობრებო. Okay, let's go. აი ისე და მეგობრებო, ანუ მთელი თამაშის განმავლობაში მართლაც ერთი ქვა არ შემხვიდრია, ანუ ქვები კი მეგონა რაღაცეები, თუმცა ქვების მაგივრად ხეები იყო. Yeah, bro. Yeah, is a wood. Yeah. Okay. ნუ ამ მომენტში ბევრი არ მიპანიკია, რადგანაც ბევრი ნივთი არ მქონდა. ხო არ მქონდა? არ მახსოვს. მე მგონი არ მქონდა. ხო, აი აქ ჩამომიყვანა, ანუ რა ისინია, ანუ რა ეტაპები უნდა გამოვიაროთ. მოდი მოგასმენი. ხო, ავენევადო. პირველი არ ვიცი, მეორე არ ვიცი, მესამე არ ვიცი, მეოთხე უდაბნო არის, მეხუთე ჯუნგლები არის, მეექვსე ოკეანე არის, მეშვიდე ნეზერი არის, მანსიონ არ ვიცი, ჰა, ვარდო რა ვიცი, მაგრამ stone ქვა არის. ოკეი. ო, მარე, მიწის ისაა თუ რა არის. ნუ კარგი რამდენიმეს დავტეხავ და დაგიბრუნდები. კარგი. 12 მაიქანა. Okay, I don't know. როგორც იქნა ჩვენი პირველი ქვა, თუმცა რითი გავტეხოთ ეს ქვა? ხე ყოფილა. Is good. ამ დროში იმედები გამიცრუდა. Okay. Let's go. ო, აბა რა გვექნება? აი აქ, აი ყველაზე ბევრი რამ შემხვდა, აი ხო, ძალიან მაგარი რამეები იყო მართლა. აი კენკრა აი ძალიან მაგარია, რადგან დარგავ და აი რა ვიცი რა. მოტეხვა არ აღარ მოგიწევს იმენა, ხო აიღებ და თან რამდენიმეს გაძლევ ერთად. ხო და მეგობრებო, რა უნდა მეთქვა, დამავიწყდა, გავიხსენებ და დაგიბრუნდებით. მეორე ხე. და მესამე ხე. ხო. ისევ ქვა. ისევ ქვა, ხო. მართლაც მე როგორ ვერ ხვდები უბრალოდ რომ ეს ხე არის. აა მოვჩეხოთ ეს. ხო, ქვა, ბიჭო ეს ხე ყოფილა კიდე. ქვა მეგონი. კიდევ კარგი მივხვდი, თორე გავგიჟდებოდი მეგობრებო. ხო, აი ესეც ქვა მეგონა, მაგრამ ეს არა. ანუ ამით შეგიძლია რომ ზოგ villager-ს ეთრეიდო და ემერალდებს გაძლევს, თუმცა აქ თუ villager დამისპაუნდა მე. აქ თუ villager დამისპაუნდა მე, სად უნდა გამოვკეტო, აზრზე არა ვარ. ისე მართლა villager როგორ წავიყვანო, მართლა აზრზე არა ვარ, ხო ხნო. Okay, it's not good. რაც ვთქვით, კაროჩე რა. ნუ და მოდი შევდგეთ. ძალიან ცუდი არის რომ აჩქარება არ ვიცი ვიდეოს, თორე აი ძალიან კარგი იქნებოდა და აღარ მომიწევს ესე დაპაუზებები ვიდეოს. როგორც იქნა. ოკეი.. ოღონდ ეხლა ის არ გამიქცეს. ოღონდ არ გამიქცეს. არა, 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 არა. ვაიმე, ვაიმე. ვაიმე, შედეგი ხო არ წევდი. გემუდარები შედი. შედი, მოიცა, მოიცა. იდეა მაქვს. სად არის, სად არის, სად არის, მალე, მალე, მალე. დავიკავოთ. წამოდი. აქა მოდი. აქა მოდი, აქა მოდი, აქა, აქა, აქა მოდი. აქა მოდი, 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 მოდი. მოდი, წინ მიდი. ესე. აუ, კიდე იქა ვიდა ხალხო? მოდი აქ. მოდი. აქა მოდი, აქა მოდი. მოდი აქ. მოდი. მოდი. მოდი აქა. ეს არის მომენტი, როდესაც ყველაზე მეტად დამაწყდა ნერვები. კაცო, მოდი. არა. ამ დროს ვიმუქრებოდი. რაღა თქმა უნდა სხვა. დაემშვიდობე სიცოცხლეს. დაემშვიდობე. კარგად იყავ. იმდენი ნივთი მქონდა შეგროვებული. კარგით რა. რატო არ ჩავდე? ამჯერად ძროხა დამისპაუნდა. ხო, ნუ კალი ეს ძროხა სამწუხაროდ. არ და ეს ძროხაც ალბათ ჭკვიანი იქნებოდა. აი ამ მომენტში მომიწევს რომ ანუ არ გავთიშო სანამ წვიმა, ანუ იმის ვოისის დადება არ გავთიშო სანამ წვიმა არ გადაიღებს, თორე აი ხმები იყო, ვაიმე საშინელება ხალხო. იმედი მაქვს მალე გადაივლის წვიმა. ნუ ხო მეგობრებო, ეხლა მაშრუმის იყო და ანუ აი ნახავთ ეხლა რაც დავკრაფთე, აი ესეთ რამე უნდა დაკრაფთოთ. მაშრუმ ძროხასთან მიხვიდეთ რა, ანუ სოკოს ძროხასთან მიხვიდეთ და აი ესეთ რამეებს მოგცემთ. ნუ მე არ მშივდება, რატომღაც უკვე კარგა ხანია არ მომშივდა. ხო და რა ვიცი რა. კიდე არ გადავღია წვიმას, მოიცა ვნახე. იყავი აქა. როგორც ჩანს გადაიღო წვიმა. მგონი საჭმელი პრობლემა არა არა. ოკეი. აქ რა ფერმა არის? როგორ გავიდე? წადი წინ. კაი, ქათამს მოვკლავ, მოდი. რა ჩემი ბრალია ეხლა. საჭირო იყო. ოკეი. ის კი გამოვკეტი აქ, მაგრამ ანუ აქ უნდა გავაკეთო ახლა ძროხისათვის ცალკე ადგილი. მეგობრებო, ანუ ძალიან ცუდი არის რომ ამ მაინკრაფტის ხმის გათიშვა დამავიწყდა. თორე ძალიან ცუდი არის რა მართლა. აი უბრალოდ საშინელი ხმები ისმის რა. ხო. აა 13 წუთიანი ვიდეო. აი აქ უკვე აი ინვენტარში ვაფშე არაფერი მიტევოდა ამ ძროხის იმისაგან. რაღაც რა ხო რასაც წოვს ეს ძროხა რა, ანუ ხო. ხო და ანუ აქ გავუკეთე ცალკე ისა, რადგან ორი დამისპაუნდა და აღარ ისტევოდა და მშვიდობიანად მოვიყვანე ორივე ესე შევაჯვარ და ბავშვი გავჩდათ. ხო, მეგობრებო, აი აქ არ ვიცი რას ვამბობ. აა ხო, ჩესტი გამეჩნდა, სადაც კარგი რამეები იყო. აი აქ ღორი გავჩიდე, მაგრამ სტაფილო არ მქონდა და ანუ არც ივას ჭამდა და არც პურს, ასე რომ სხვა გზა არ დამრჩა გარდა სიკვდილისა. გზა არ არის, მაგრამ Sorry. რაღაც არ მშივდება ხალხო. რამე სხვაზე ჩავრთე? არა, ჰარდზეა. ნუ ნიჩევო. Sorry. აი. ის კიდე ღორმა სიმღერა შექმნა. უფრო სწორედ გოჭმა. აი ეს ქათამი პრობლემა გაჩნდა მეგობრებო, აი უბრალოდ იმდენი ვეწვალე. ვაიმე და ბოლოს მაინც იმ ცხრისავეთ ხო, დაასრულა. თუმცა ძალიანაც არ გავაბრაზებივარ. მინდა. მაშინ აი ამას დავრგავ და ბუმ! ეგ არის რა, ანუ გვექნება ხორბალი და ამბები რა. თეთრი რო გაჩენოდა უფრო კარგი. დასპავნებულიყო. რა. ეს არის ძალიან, ძალიან მაგარი რა. ო, კი, მომტყდა, ბრატ. მომტყდა. Well, what's this? ჯვრის ბლოკი. Okay. ეგ მაგოხრათ. ქათამმა კვერცხი დადო. დავაი გადი უკან. გადი, მოგკლავ. მოგკლავ იცოდი. ვაიმე, აი რატომ იშლის ეს ნერვებს, ა? აი ეს ვაიმე. არა, არ გამოგიჩექა. მან წესი დაარღვივა და აქ გამოვიდა, ასე რომ ის მოვკალი მე. სხვა გზა არ მქონდა. თან ძალიან მეწვალებდა, ასე რომ რაც ვისმენთ. Are you bullying me, bro? ანუ ეხლა მივხვდი ის რა, ანუ ვთქვი რომ აი ამდენი რა არის ბიჭო და ანუ ეხლა მივხვდი, ანუ ეს საჭმელი მხოლოდ ერთ საჭმელს იმას ამატებს და მაგიტო ხო, ამ გოჭის მოკლაც მომიწია, რადგან ნუ რავი, არ ვიცი რა. ხო და აი ეს შემდეგი ღორი რომ ძალიან დაბა ღორი მეთქი ეს ძროხა. შემდეგი ძროხა, რომელიც უნდა გადავიყვანო და ძროხების ფერმაში. მგონი აქ მარტო ძროხები მყავს. ხო, მივაწვით, მიდი, მიაწიქი, ბრატ. მიაწიქი, მიდი, აი ეგრე ჩავარდა. და შევაჯვარი ამ მომენტში. რა ვიყო აქ ისევ არ ჩავარდი. всё, ისენ შევაჯვარე. იცი რა შენც შეგაჯვარე. აი ეგრე. всё, ბრატ. თქვენ იმენა აქ არ დაგაჯვარეთ აქ. პირველი ქვა. იმედები გამიცრუდა. მგონი 13 წუთი უკვე ბევრია. ვეღარ ეტევით. გადით რა, გადით. გამიყვანე, გამიყვანე, გადით გუშლობთ. ვა. გამიყვანეთ. ხო მეგობრებო, მგონი 13 წუთი უკვე ბევრია. ხო და მოდი აქედან დავასრულოთ ვიდეო, თქვენთან იყო მე და ლაიქები და გამოწერა არხი, რათა გამოვიდეს უფრო და უფრო მეტი ვიდეოები. აბა ჰე და აბა ჰოუ!